საბანკო სექტორის სასესხო პორტფელი აპრილში 13.9%-ით გაიზარდა და 73 მილიარდ ლარს გაუტოლდა. მთლიანი საკრედიტო პორტფელი 21% სამომხმარებლო სესხებზე მოდის, 19% იპოთეკურ, 15% კი იურიდიულ პირებზე გაცემულ სესხებზეა. რაც შეეხება დეპოზიტებს, ეროვნული ბანკის მონაცემებით აპრილში ანაბრების საერთო მოცულობა 70 მილიარდი ლარი იყო, მაჩვენებელი წრიურად 19%-ითაა გაზრდილი. უმაღლესი განათლების დაფინანსების ახალი მოდელი ეტაპობრივად ამოქმედდება. განათლების მინისტრის განცხადებით, მოდელი უნივერსიტეტების შედეგებზე, განათლების ხარისხზე, ინოვაციებსა და რეგიონულ განვითარებაზე იქნება ორიენტირებული. მისივე თქმით, უმაღლეს სასწავლებლებში კვოტები შრომის ბაზრის მოთხოვნების მიხედვით შემცირდება, კვლევები კი მომავალშიც გაგრძელდება. გივი მიქანაძემ პარლამენტში სკოლების მშენებლობაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ახალი სასწავლო წლისთვის რამდენიმე ათეული ახალი სკოლა გაიხსნება, პარალელურად კი გაგრძელდება სკოლების რეაბილიტაცია და მშენებლობა. სკოლებისა და ბაღების მშენებლობის წესები მარტივდება. პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტით მუნიციპალიტეტებს საშუალება ექნებათ საჯარო სკოლების და ბაღების მშენებლობისა და რეაბილიტაციისა სამშენებლო ნებართვები უფრო მოქნილი პირობებით გასცენ. დოკუმენტის მიხედვით მოქმედი რეგულაციები ხშირად აფერხებს პროექტებს, რადგან მცირე ზომის მიწის ნაკვეთები დადგენილ მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. ცვლილებით შესაძლებელი იქნება განაშენიანების კოეფიციენტის გაზრდა, გამწვანების მოთხოვნების შემცირება და პროექტების უფრო მარტივად დამტკიცება. ინიციატივის მიზანია ავარიული სკოლებისა და ბაღების ჩანაცვლების დაჩქარება, ცვლილებების მოქმედების ვადა 2035 წლის 31 დეკემბრამდე განისაზღვრა. ბრენდულ სასტუმროებში დატვირთულობა იანვარ-მარტში 6%-ით 51%-მდე გაიზარდა. თბის კაპიტალის კვლევით სასტუმროების დატვირთულობის დინამიკა თანხვედრაშია ტურისტული ვიზიტების მატებასთან. კვლევის მიხედვით საანგარიშო პერიოდში ყველაზე მაღალი ზრდა იანვარში იყო. სასტუმროების მომსახურების ტარიფებთან დაკავშირებით კი კვლევაში ნათქვამია, რომ ბრენდულ სასტუმროებში პირველ კვარტალში საშუალო ფასმა $129 მიაღწია, რაც წლიურად 10%-იანი ზრდაა. საქართველოში ვიზიტორთა რაოდენობა უმნიშვნელოდ შემცირდა. ქვეყანას პირველ კვარტალში 1,170,000 საერთაშორისო ვიზიტორი ეწვია. მთლიანობაში სტატისტიკური მონაცემებით ტურისტული ვიზიტები 4%-ით გაიზარდა, ერთდღიანი ვიზიტები კი 19%-ით შემცირდა, რაც ძირითადად მეზობელი ქვეყნებიდან, სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან ნაკადების შესუსტებით არის განპირობებული. საერთაშორისო ვიზიტებიდან მიღებული შემოსავალი 9%-ით $830 მილიონამდე გაიზარდა. ტურისტული მოსავლის ძირითადი წყარო კი ევროკავშირი და გაერთიანებული სამეფო იყო. თბის კაპიტალის ანალიზით ამ ქვეყნებიდან შემოსული ტურისტები სხვა ძირითად ბაზრებთან შედარებით საშუალოზე მეტს ხარჯავენ. საქართველოდან ლოკოკინების ექსპორტი მნიშვნელოვნად გაიზარდა, გაზრდილია პროდუქციის საექსპორტო ღირებულებაც. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით პირველ 4 თვეში ექსპორტირებულია 226 ტონა ლოკოკინა, რომლის ღირებულებამ $479,000 შეადგინა. პროდუქციის რაოდენობა წლიურად 4-ჯერ, ღირებულება კი 7-ჯერ არის გაზრდილი. ოფიციალური მონაცემებით ლოკოკინები ძირითადად თურქეთსა და საფრანგეთში გაიყიდა. გაზრდილია უალკოჰოლო სასმელების ექსპორტიც. იანვარ-აპრილში საქართველოდან 54 მილიონი ლიტრი უალკოჰოლო გაზიანი სასმელია ექსპორტირებული, საიდანაც მიღებული შემოსავალი $61 მილიონი. წლიურად ექსპორტის ღირებულება 39%-ით, მოცულობა კი 29%-ით არის გაზრდილი. ოფიციალური მონაცემებით ძირითადი საექსპორტო ბაზრებია მეზობელი და პარტნიორი ქვეყნები, მათ შორის ყაზახეთი, უზბეკეთი, ევროკავშირის ქვეყნები, უკრაინა და ისრაელი.